საშინაური საფრთხეები, რომელიც არაერთი პროდუქტისა და ნივთის უკან იმალება, შესაძლოა დიდ ზიანს აყენებდეს თქვენს ჯანმრთელობას. მეცნიერულ აღმოჩენებზე, ექიმების გამოცდილებასა და ლაბორატორიულ კვლევებზე დაყრდნობით, მე, ნანიკო ხაზარაძე რეკომენდაციას გავუწევ მხოლოდ იმ პროდუქტებსა და ნივთებს, რომელიც თქვენს ჯანმრთელობას წაადგება. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. ლიმონათი, კოლა, წვენები, რა საფრთხეები იმალება აღნიშნულ პროდუქტებში. როდესაც შაქრიან გამაგრილებელ სასმელებზე ჩავატარეთ კვლევა, გაუგნებულები ვიყავით შედეგებით. რა შეიცავს ტკბილი გაზიანი სასმელები და რომელი კომპონენტია ყველაზე სახიფათო? ისინი შინაგანი ორგანოების გარშემო ტოქსიკურ ცხიმის გროვას ქმნის. წარწერები წვენების შეფუთვაზე. როგორ უნდა მივხვდეთ ყიდვისას, რომელი წვენია ნატურალური და რომელი არა? ლაბორატორიული კვლევის გარეშე როგორ მივხვდეთ სახლის პირობებში წვენი ხილისაა თუ საღებავით დამზადებული? ნივთიერება სასმელებში, რომელიც ნივთებს ჟანგის განწმენს. რა ზიანს აყენებს ის ორგანიზმს? პროვოცირებას მოახდენს მთელი რიგი პრობლემებისა. რის მიხედვით უნდა გააკეთოთ არჩევანი გამაგრილებელი სასმელების შეძენის დროს და რომელია ყველაზე უსაფრთხო? მიიღეთ საიმედო რეკომენდაცია. ტკბილი გაზიანი სასმელები, სხვადასხვა ხილისა და ბოსტნეულის წვენები მთელი წლის განმავლობაში აქტუალურია, თუმცა განსაკუთრებით გაყიდვადი ზაფხულის დადგომისთანავე ხდება, მაშინ როცა მოთხოვნილება წყურვილზე იზრდება. ამას ხელს უწყობს თვალის მომჭრელი და მიმზიდველი რეკლამები, სადაც ნაჩვენებია როგორ აქრობს წყურვილს ესა თუ ის გაზიანი ცივი სასმელი. ჩვენ გავარკვეთ, უნდა ვსვამდეთ თუ არა წყურვილის მოსაკლავად ან უბრალოდ გემოვნური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად ტკბილ გაზიან სასმელებს. რა შედის მათ შემადგენლობაში და არსებობს თუ არა უსაფრთხო ლიმონათი და კოლა, რომელიც ასე ძალიან უყვართ ბავშვებს. ის რომ ტკბილი გაზიანი სასმელები არ გამოირჩევა სასარგებლო თვალსაზრისით, თითქმის ყველასთვის ცნობილია. თუმცა კონკრეტულად რის გამოითვლება აღნიშნული სასმელები ჯანმრთელობისათვის სახიფათო პროდუქტად, დღევანდელ გადაცემაში გავარკვევთ. ასევე გავიგებთ, არის თუ არა ყველა გაზიანი სასმელი ჯანმრთელობისთვის ერთნაირად ცუდი. ტკბილი გაზიანი სასმელი არის რომელიმე ხილის, ბოსტნეულის, ან მსგავსი არომატის მქონე პროდუქტების ექსტრაქტზე დამზადებული სითხე, რომელსაც ნახშირო ჟანგის დახმარებით აქვს გაზი. მის შემადგენლობაში ასევე შედის არომატიზატორები, კონსერვანტები, საღებავები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია შაქარი. შემადგენლობის განხილვა სწორედ შაქრით დავიწყოთ, რადგან ის არის ყველა გაზიანი სასმელის მთავარი და ყველაზე საშიში კომპონენტი. ის რომ შაქარი ძალიან უნებს ჩვენს ჯანმრთელობას, ჩვენმა მაყურებელმა უკვე კარგად იცის. შაქარი ორგანიზმში ისევე მეტაბოლიზდება ღვიძლში და ტვინში, როგორც ალკოჰოლი. შაქრის და ალკოჰოლის მიღებას მივყავართ ღვიძლის და ტვინის პრობლემებამდე. გარდა სიმსუქნისა, შაქარი ახდენს ალცჰაიმერისა და კატარაქტის პროვოცირებას. როდესაც ადამიანები ჭარბად მოიხმარენ შაქარს, ეს ახდენს ცვლილებებს მათ ტვინში, ქცევაში, ისევე, როგორც ნარკოტიკ დამოკიდებულების დროს. სწორედ ზედმეტი შაქრის შემცველობის გამო არის გაზიანი სასმელები ასეთი გემრიელი. თუმცა ბევრი ვერც კი წარმოიდგენს, რამდენად ბევრი შაქარი შეიძლება იყოს მასში. ამაში დასარწმუნებლად ექსპერიმენტი ჩავატარე. შევიძინე 3 სხვადასხვა სახეობის გაზიანი სასმელი, დავასხი ჭიქებში და ტკბილის მოყვარულ იმედის წამყვანს მათი გასინჯვა ვთხოვე. ანრი, აი მაგიტაზე არის წარმოდგენილი 3 სხვადასხვა ტკბილი გაზიანი სასმელი. თუ შეიძლება გასინჯე თითოეული მათგანი და გითხარი შენი აზრით, რამდენ კუბს შაქარს შეიცავს მაგალითად პირველი გაზიანი ტკბილი სასმელი და ჩაყარე გვერდზე ცარიელ ჭიქაში. შეიძლება ისინიც მოდი გავსინჯო. ჯერ ჩაყარე, არა, თუ შეიძლება შედარებისთვის მინდა. კარგი გასინჯე, მაგრამ ჯობია რომ ჩაგიყარა, მაგრამ გასინჯე. მოიცა? ამას რაღაცა გემოს ემულგატორებს თუ რას ეძახიან, უფრო დამატებული აქვს. თუმცა ჩვენ ახლა ამ ეტაპზე მხოლოდ სიტყვაგვანი. ხო და იმას მიშვება. გაბნევს. მაბნევს ხო. ოპა. ალბათ 4. ალბათ 4. მე ასე ვფიქრობ. აი 3 და 4. ყვითელ ტკბილ გაზიან სასმელში იქნება. ამ გაზიან სასმელებში მაინც მომატყუა რაღაცა ამ გემოს ემულგატორი ქვია. მოდი დავარკვეთ ემულგატორი ამ. ხო რაღაცა რომელიც ამძაფრებს გემოთ მოყარეობას ჩვენში. მოდი იყოს 5-6. 5-6, კარგი. და ბოლოს. და აქ ჩააგდო. აქ იყოს
8. ანუ ყველაზე ტკბილი მაინც ჩვენთვის გამოდის ნომერ მე-3 ყავისფერი ტკბილი გაზიანი სასმელი. სინამდვილეში ეს ტკბილი გაზიანი სასმელები შეიცავს აი ამდენ შაქარს. პირველი მწვანე ტკბილი გაზიანი სასმელი ვამატებთ მხოლოდ 1 კუბ შაქარს. ჯამში პირველი ტკბილი გაზიანი სასმელი შეიცავს 5 კუბ შაქარს. რაც შეეხება მეორეს, რომელიც ჩვენთვის მეტნაკლებად უფრო ტკბილი იყო, მაგრამ გემოები მაინც რაღაცა გაძლიერებულია რაღაცა. ეს შეიცავს ნახე აბა რამდენ კუბ შაქარს? 7 კუბ შაქარს. რაც შეეხება მე-3 ყავისფერ ტკბილ გაზიან სასმელს, აქ უნდა დავამატოთ ანრი არც მეტი და არც ნაკლები 3 კუბი შაქარი. რასამ, ანუ 11 კუბი. აი ეს ყავისფერი ტკბილი გაზიანი სასმელი შეიცავს 11 კუბ შაქარს. რა გვეშველება? არაფერი. ანუ თუ თქვენ მიიღებთ ერჭიქა ასეთ გაზიან სასმელს, არ უნდა მიიღოთ სხვა არაფერი ტკბილი და ასევე შაქრის შემცველი პროდუქტი დღე-ღამის განმავლობაში. როდესაც შაქრიან გამაგრილებელ სასმელებზე ჩავატარეთ კვლევა, გაუგნებულები ვიყავით შედეგებით. შაქრის იმ საგანგაშო რაოდენობით, რასაც ეს სასმელები შეიცავდნენ. თქვენ არასოდეს დაამატებთ ყავაში ან ჩაიში 9 კოვს შაქარს. ასეთ სასმელებში კი ვერ გრძნობთ მის არსებობას ამ დოზით. ადამიანები შეიძლება შოკირებულები დარჩნენ, რომ შეიტყონ ამ ტიპის ზოგიერთი სასმელი 16 ჩაის კოვს შაქარს შეიცავს. ხანგრძლივი დროით ასეთი პროდუქტის მიღება ძალიან სახიფათოა ორგანიზმისთვის, რადგან ის დაკავშირებულია ისეთ რთულ და მძიმე დაავადებებთან, როგორიცაა 2 სახის დიაბეტი, გულის და თირკმლის დაავადებები, ინსულტი და 13 სახეობის კიბო. მომხმარებლის ინფორმირებულობა მნიშვნელოვანია. ეს უნდა იყოს ერთგვარი გამოღვიძება, რომ იცოდნენ, რა საფრთხის წინაშე აყენებენ საკუთარ ჯანმრთელობას. ამოიღეთ გაზიანი გამაგრილებელი სასმელები რაციონიდან, ან მინიმუმამდე დაიყვანეთ მათი გამოყენება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია გვირჩევს, არ მივიღოთ 10%-ზე მეტი ენერგია შაქრისგან. სხვა სპეციფიური რეკომენდებული დოზა არ არის, მაგრამ დიეტოლოგების რჩევაა, ჯანსაღკვებაში საერთოდ არ იყოს ტკბილი გაზიანი სასმელების ადგილი. რა საჭირო ამ რაოდენობის შაქრის გამოყენება გაზიან სასმელში, თუ კი ის ასეთი მავნებელია? პასუხი ასეთია. ჩვენ ამ სასმელში სწორედ სითქმო გვიზიდავს, რაც უფრო ტკბილია ის, მით მეტია მისი დალევის სურვილი. შესაბამისად, უფრო მეც ვყიდულობთ. წარმოებლის გათვლაც სწორედ ასეთია. გვაყიდინოს რაც შეიძლება მეტი გაზიანი სასმელი. ტკბილი გაზიანი სასმელის კიდევ ერთი უარყოფითი მხარე გაზის ბურთულებია, რომელიც შაქრის უარყოფით ზემოქმედებას კიდევ უფრო მავნებელს ხდის. შაქარი ისედაც სწრაფად გადადის სისხლში, რაც მისი ყველაზე უარყოფითი მხარეა. მისგან მიღებულ ზედმეტ ენერგიას მთლიანად ვერ ანეიტრალებს გამოყოფილი ჰორმონი, რის გამოც ცხიმად იქცევა. თუმცა სასმელში არსებული გაზის ბურთულები კიდევ უფრო აჩქარებს მის სწრაფად შეწოვას, რის გამოც კიდევ უფრო სახიფათოა ტკბილი სასმელი. გარდა სიმსუქნისა და ჭარბი ინსულინის გამოყოფისა, ასეთი პროდუქტის ხშირი გამოყენება აზიანებს სისხლძარღვების კედლებს, რაც შესაძლოა თრომბოემბოლიის მიზეზიც კი გახდეს. ნახშირორჟანგის სხვა უარყოფით თვისებებს ისევ დავუბრუნდებით, მანამდე კი ისეთი ტკბილი გაზიანი სასმელების მოქმედების შესახებ მივიღოთ ინფორმაცია, რომელიც არ შეიცავს შაქარს. ასეთი პროდუქტი შაქრის შემცვლებითაა დამტკბარი. სწორედ მასზე აკეთებენ არჩევანს ადამიანები, რომლებსაც წონის ან სხვა პრობლემები აქვთ. არის თუ არა ასეთი პროდუქტი უსაფრთხო? შაქრის შემცვლელები სხვადასხვანაირია. ძირითადად გაზიანი სასმელებისთვის ასპარტამს იყენებენ, რომლის გამოყენებაც აკრძალული იყო არც თუ ისე დიდი ხნის წინ, რადგან თაგვებზე ჩატარებულმა ექსპერიმენტმა დაადგინა, რომ ის კანცეროგენული იყო. თუმცა მოგვიანებით ჩატარებულმა ექსპერიმენტმა აღნიშნული კვლევა უსაფუძვლოდ მიიჩნია და ასპარტამი ფართოდ გამოიყენება როგორც შაქრის შემცვლელი. ის შაქარზე 200-ჯერ უფრო ტკბილია, თუმცა 80 გრადუს ტემპერატურაზე ასპარტამი იშლება და სითქმოს კარგავს. გამომდინარე იქიდან, რომ გაზიან სასმელს ცივ მდგომარეობაში მივირთმევთ, მისი სითქმოს დაკარგვის საფრთხე არ არსებობს. თუმცა უფრო დაბალ ტემპერატურაზე 40 გრადუსზე ასპარტამი ჯანმრთელობისათვის საშიშ ნივთიერებას გამოყოფს. მეცნიერების მტკიცებით აღნიშნული ნივთიერება იმდენად ცოტა რაოდენობით გამოიყოფა, რომ ჯანმრთელობის დასაზიანებლად საჭიროა დღეში 5 ლიტრი ასეთი სასმელის მიღება, რაც წარმოუდგენელია. მიუხედავად ამისა, თავის დაზღვევის მიზნით შეეცადეთ. არ შეიძინოთ გაზიანი სასმელი ხელოვნური დამატკბობლებით, რომელზეც მზის პირდაპირი სხივებია მიმართული. ტკბილ გაზიან სასმელებში არსებული ხელოვნური დამატკბობლები ვერ ჩაიცვლება საფრთხის შემცველად მისი შემადგენლობის გამო, თუმცა ის წარმოადგენს სხვა საფრთხეს. როცა მუდმივად ვიღებთ ტკბილ გაზიან სასმელს, რომელიც არ შეიცავს შაქარს, მაგრამ ტკბილია, ჩვენ ვატყუებთ ორგანიზმს, რის გამოც შემდეგ რთულდება ისეთი პროდუქტების მიღება, რომელიც შაქრიანია. ორგანიზმი ეჩვევა ტკბილის ისე მიღებას, რომ მისი გამანეიტრალებელი ჰორმონები აღარ გამოიყოფა. ამ ჰორმონების გამოყოფა შემდგომში არ ხდება აღარ შაქრიანის მიღების დროს, რის გამოც ვიღებთ ძალიან ცუდ შედეგს.
გაზიანი გამაგრილებელი სასმელები ხელოვნური დამატკბოვლებით ისეთივე ცუდია, როგორც ბუნებრივი შაქრით. ისინი შინაგანი ორგანოების გარშემო ტოქსიკურ ცხიმის გროვას ქმნის. გარდა შაქრისა და დამატკბობლებისა, ტკბილი გაზიანი სასმელები შეიცავს ორთოფოსფორულ მჟავებს. ალბათ ინტერნეტში არაერთი ვიდეო გინახავთ, სადაც გაზიანი სასმელის დახმარებით ჟანგიან ნივთებს ასუფთავებენ. აღნიშნული ეფექტი ორთოფოსფორული მჟავების დამსახურებაა. აზიანებს თუ არა კუჭ-ნაწლავის გარს ორთოფოსფორული მჟავები, ისეთივე წარმატებით როგორც ჟანგს და ნატებს, ამას გადაცემის დასკვნით ნაწილში გავიგებთ. მანამდე კი გავარკვიოთ, რა სხვაობაა სხვადასხვა სახეობის წვენებს შორის, როგორ უნდა გავარჩიოთ ნატურალური და ფალსიფიცირებული ერთმანეთისგან, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება აღნიშნული პროდუქტების ყიდვისას და რომელი წვენია ყველაზე სასარგებლო. ხილისა და ბოსტნეულის წვენი რამდენიმე ნაირია. ყველაზე მაღალი ხარისხით ახლად გამოწურული, ეგრეთ წოდებული ფრეში გამოირჩევა, რადგან მასში შენარჩუნებულია ვიტამინები. ასეთი წვენი ძირითადად სახლის პირობებში ან კაფე-ბარებში არის ხელმისაწვდომი. მაღაზიის დახლზე შესაძლოა შეხვდეთ ასეთ პროდუქტს და ის სხვა წვენებთან შედარებით ძვირი ღირს. ალბათ ახლად გამოწურული წვენი ძალიან სასარგებლო გონიათ. სამწუხაროდ ასეთ პროდუქტშიც არის გარკვეული საფრთხე, რომლის შესახებაც აუცილებლად გეტყვით. თუმცა მანამდე წვენის სხვა სახეობების შესახებ მოგაწვით ინფორმაციას. ახლად გამოწურულის შემდეგ ყველაზე ხარისხიანი კონცენტრატისგან აღდგენილი წვენია. მისი დამზადების ტექნოლოგია შემდეგნაირია. ქარხანაში კარგად გარეცხილ ხილს ამ ბოსტნეულს წურავენ და მისგან მთლიანად იღებენ სითხეს. თითქმის ყველა ხილი და ბოსტნეული დაახლოებით 85% სითხისგან შედგება. სწორედ ამ სითხეს აცლიან მწარმოებლები პროდუქტს, რის შემდეგაც ხდება მიღებული კონცენტრატის ექსპორტი, ანუ მას აგზავნიან სხვადასხვა ქვეყანაში სარეალიზაციო. რეალიზაციამდე კი ადგილზე ემატება სითხის ის რაოდენობა, რაც მას გამოაცალეს. ასევე ხშირად ამატებენ ასეთ პროდუქტს ვიტამინებს, რადგან კონცენტრატის მიღების დროს ვიტამინები იკარგება. სასურველი გემოსა და კონსისტენციის მიღების შემდეგ ასეთი წვენი თავსდება ჭურჭელში და გადის პასტერიზაციას, ანუ გარკვეულ ტემპერატურაზე გარკვეული დროით აჩერებენ, რომ ის არ გაფუჭდეს მარტივად. ასეთი წვენი 100%-ით ნატურალურია და ეს ინფორმაცია მის შეფუთვაზეც არის მითითებული. ანუ თუ თქვენ გსურთ შეიძინოთ სასმელი, რომლის შემადგენლობაში მხოლოდ წვენია, შეფუთვაზე უნდა მოძებნოთ წარწერა წვენი, რადგან სხვა ნებისმიერი წარწერის შემთხვევაში პროდუქტი არ იქნება 100%-ით ნატურალური. კანონმდებლობით კი თუ წვენი არ არის 100%-ით ნატურალური, წარმოებელს არ აქვს უფლება მას დააწეროს წვენი. პროდუქტს, რომელიც ხილისა და ბოსტნეულის გარდა სხვა დანამატებს შეიცავს, მაგალითად შაქარს, წყალს და ასე შემდეგ, შესაძლოა ნექტარი ეწეროს. თუმცა აქაც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ნექტარის შემადგენლობაშიც ხილის ამ ბოსტნეულის წილი 25-დან 50%-მდეა. დანარჩენი კი სხვადასხვა დანამატები. თუ კი პროდუქტს არც წვენი და არც ნექტარი არ აწერია, ასეთი სითხე უბრალოდ გამაგრილებელი სასმელია, რომლის შემადგენლობაში 25%-ზე ნაკლებია წვენის წილი. თუმცა შესაძლოა პროდუქტში საერთოდ არც იყოს ის. რა სხვაობებია ახლად გამოწურულ, ასევე კონცენტრირებულ და აღდგენილ წვენებსა და ნექტარს შორის უკვე ვიცით. ასევე ვიცით ყიდვისას რა წარწერებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ჩვენთვის სასურველი პროდუქტი შევიძინოთ. თუმცა როგორც უკვე ვთქვით, არსებობს ზემოთ ჩამოთვლილ წვენებზე დაბალი ხარისხის პროდუქტი, რომელშიც შესაძლოა საერთოდ არ იყოს ხილის წილი, ან უმნიშვნელო რაოდენობით შეიცავდეს ნატურალურ ინგრედიენტებს. ისმის კითხვა, რა შეიძლება შედიოდეს ასეთ სასმელში, რომელიც არ მზადდება ხილისა და ბოსტნეულის წვენისგან. წყალი, შაქარი, მჟავიანობის მარეგულირებელი, არომატიზატორები, საღებავები და ხილის უმნიშვნელო რაოდენობა. ასეთია იმ სასმელების შემადგენლობა, რომელსაც ხშირად როგორც წვენს ისევ ყიდულობთ, რადგან შეფუთვაზე ხილის მიმზიდველ გამოსახულებას შეცდომაში შევყავართ. ეს მარკეტინგული გათვლაა მყიდველის არჩევანზე ზემოქმედების მოხდენის მიზნით, თუმცა ასეთ პროდუქტში ხილის არომატიზატორია და არა ხილი. აქვე რჩება, გაეცანით შემადგენლობას, უმჯობესია არომატიზატორები ნებისმიერ გამაგრილებელ სასმელში იყოს ნატურალური და არა ნატურალურის იდენტური. უსაფრთხო პროდუქტი არ უნდა შეიცავდეს საღებავებს, ან ბუნებრივი საღებავებით უნდა იყოს შეფერილი. ამის გარკვევა კი უკვე შეძენილი წვენის შემთხვევაში მარტივია. თუ მუქი ფერის წვენს ამოწმებთ, ჩაასხით ის ჭიქაში ნახევრამდე. იგივე რაოდენობის წყალში ჩაყარეთ 1 ჩაის კოვზის სოდა. მოურიეთ და დაასხით წვენს. ნატურალური ინგრედიენტების მქონე პროდუქტი ფერს შეიცვლის. ხელოვნური საღებავით გაფერადებული კი არა. აღნიშნული ექსპერიმენტი ალუბლის, ბროწეულის და სხვადასხვა კენკრის წვენების შესამოწმებლად გამოგადგებათ. ღია ფერის წვენებით სოდის დახმარებით მოწმდება, თუმცა მეთოდი განსხვავებულია. დაახლოებით 100 გრამ წვენს დაუმატეთ 100 გრამი სოდიანი წყალი. გააცხელეთ ქურაზე.
ცხელი წვენი დაასხით ჭიქაში და შეადარეთ წვენის პირვანდელ ფერს. თუ გაცხელებული სოდიანი სითხე იგივე ფერის დარჩა, ის ხელოვნური საღებავითაა გაჯერებული, რადგან ნატურალური ინგრედიენტების მქონე პროდუქტი ასეთი მოქმედებების შემდეგ ოდნავ გაღიავდება. ახლა კი როცა უკვე იცით სხვადასხვა სახეობის წვენებს შორის სხვაობა, მათ შეფუთვაზე დატანილი გასათვალისწინებელი ინფორმაციები გეტყვით, რომ რაც არ უნდა ნატურალური იყოს ხილის წვენი, ის არ შეიძლება მიიღოთ დიდი რაოდენობით, რადგან გამოწურის პროცესში იკარგება რბილობი, ანუ უჯრედისი, რომელიც ხილში არსებულ შაქარს უსაფრთხოს ხდის. სუფთა წვენი კი წარმოადგენს ნახშირწყლების წყაროს, რომელიც დიდი რაოდენობის შემთხვევაში საზიანოა ჩვენი ორგანიზმისთვის. ახლა სხვადასხვა პროდუქტისგან მიღებული წვენების უპირატესობებსა და უარყოფით მხარეებზე გეტყვით. ყველაზე სასარგებლო ბოსტნეულის წვენებია, განსაკუთრებით კარგი თვისებებით კი ტომატის წვენი გამოირჩევა. პომიდორში არსებული სასარგებლო ნივთიერება ლიკოპენი, რომელიც კიბოსთან ბრძოლის საუკეთესო ნატურალურ საშუალებადაა მიჩნეული, გადამუშავებულ ტომატში გაცილებით მეტია. ანუ ტომატის წვენი უფრო სასარგებლოა ვიდრე თავდაპირველი პროდუქტი, პომიდორი. ამიტომ მიიღეთ ის ხშირად, თუმცა მისგან ამ უნიკალური ნივთიერების ასათვისებლად უმჯობესია არ მიიღოთ ის რკინის შემცველ პროდუქტებთან ერთად, მაგალითად ხორცთან. ხილის წვენების მირთმევისას კი შემდეგი რჩევებია გასათვალისწინებელი. ბროწეულის წვენი მნიშვნელოვნად აზიანებს კბილის ემალს, მასში არსებული ორგანული მჟავების გამო. ამიტომ უმჯობესია ის საწრობით მიირთვათ. ეს რჩევა გაითვალისწინეთ სხვა მჟავე წვენების მიღების დროსაც, მაგალითად ციტრუსის. თუ ფორტოღლისა და გრეიპფრუტის წვენი გიყვართ, გახსოვდეთ, აღნიშნულ პროდუქტებში შედის ფლავონოიდები სახელწოდებით ნარინგინი და გესპერიდინი. არსებობს პრეპარატების დიდი ჩამონათვალი, რომელთა მოქმედებასაც აღნიშნული ნივთიერებები ცვლიან. ამიტომ თუ კი სისტემატიურად იღებთ გარკვეული ტიპის წამლებს, მათ შორის ჩასახვის საწინააღმდეგო აბებსა და გულის სამკურნალო პრეპარატებს, ციტრუსის წვენის სიფრთხილით უნდა მიიღოთ, რადგან მან შეიძლება წამლის მოქმედება შეცვალოს. ნატურალური წვენი სასარგებლო პროდუქტია, თუმცა ბევრად უფრო სასარგებლო თავად ხილი და ბოსტნეულია, რომელიც მდიდარია უჯრედისით. წვენის მიღების დროსაც უმჯობესია არა სუფთად გამოწურული ეს პროდუქტი, არამედ რბილობიანი, რადგან რბილობი შაქრის სწრაფად შეწოვა შეუშლის ხელს. როგორც გავარკვიეთ, ნატურალური წვენის მიღების შემთხვევაში დასაცავია დოზები, მასში არსებული შაქრის მაღალი შემცველობისა და უჯრედისის სიმცირის გამო. რეკომენდებულია დღეში მხოლოდ ერთი ჭიქა ასეთი პროდუქტის მირთმევა. ჩვენ უკვე გითხარით გაზიან სასმელებში შემავალი შაქრის ძალიან სახიფათო მოქმედების შესახებ. თუმცა საინტერესოა, არის თუ არა სხვა მხრივ ტკბილი გაზიანი სასმელები ჯანმრთელობისათვის საშიში. ნახეთ, რისთვის გამოიყენება ორთოფოსფორული მჟავები სასმელებში და რა ზიანი შეიძლება მიაყენოს მან ორგანიზმს, კომპონენტმა, რომელიც ნივთებს ჟანგს და ნადებს აცლის. ორთოფოსფორული მჟავები სასმელების ეტიკეტზე ასე აღნიშნული E328. მას მწარმოებლები სასმელში რამდენიმე დანიშნულებით ამატებენ. ის იცავს პროდუქტს ამ მჟავებისგან და ფერის შეცვლისგან. მისი მთავარი ფუნქცია კი ზედმეტი სითბოს განეიტრალებაა. ანუ ჩვენი ენის რეცეპტორებს მოსწონს ზედმეტად ტკბილი პროდუქტი. თუმცა იმას, რომ ძალიან ბევრი ტკბილი სასმელის მირთმევა შევძლოთ, ორთოფოსფორული მჟავები უზრუნველყოფს. ამაში დასარწმუნებლად შეგიძლიათ ექსპერიმენტი თავად ჩაატაროთ. სცადეთ დალიოთ სახლში მომზადებული 300 მილილიტრი ტკბილი სასმელი 6 კოუზის შაქრით. მისი დალევა გაგიჭირდებათ, თუმცა მარტივად დალებთ ნებისმიერ კოლას, რომელიც ამ რაოდენობის შაქარს შეიცავს. ის რომ ორთოფოსფორული მჟავები ჟანგს და ჭუჭხს მარტივად აშორებს ნივთებს, აჩენს ეჭვს, რომ ის ასევე მარტივად აზიანებს კუჭ-ნაწლავს. თუმცა გავარკვიეთ, რომ კუჭში გაცილებით უფრო ძლიერი მჟავებია, ამიტომ ამ მხრივ ორთოფოსფორული მჟავები ვერ ჩაითვლება სახიფათოდ. ბევრად უფრო საზიანო კუჭისთვის ნახშირორჟანგია, ანუ ის გაზი, რომელიც სასმელს აქვს. პროვოცირებას მოახდენს მთელი რიგი პრობლემებისა, რომელიც შეიძლება ადამიანს აწუხებს. განსაკუთრებით ეს შეეტყობა იმ ადამიანებს, რომელთაც ქრონიკულად აწუხებთ კუჭ-ნაწლავის დაავადებები და განსაკუთრებულად ეს ეხება წყლულოვან დაავადებას, კუჭისა და 12-გოჯა ნაწლავის წყლულოვან დაავადებას, კერძოდ კიდევ ასე ვთქვათ, ქრონიკულად მიმდინარე ანთებით პროცესებს, გასტრიტებს, დუოდენიტებს და ასე შემდეგ. რაც უფრო ცივია სითხე, რომელსაც იღებს ადამიანი, მით უფრო მეტი ნახშირორჟანგი ჩადის მის ორგანიზმში. რაც უფრო თბილია, ნახშირორჟანგი ვერ იკავებს თავს და იგი აირის სახით ვრცელდება. ყველაზე დიდ საშიშროებას ორთოფოსფორული მჟავები ჩვენს კბილებს უქმნის.
გაზიანი სასმელები შეიცავს შაქარს და მჟავას და სუბუქად რო ვთქვათ, ძალიან არასასიამოვნო კომბინაცია კბილებისთვის, რომელიც შილის კბილის მინანქარს და ხელს უწყობს კარიესის განვითარებას. ამავდროულად გაზიანი სასმელები შეიცავს ნარშირ ორჟანგს, რომელიც დამოუკიდებლად აღებული უვნებელია, მაგრამ ის ასევე მისი მაღალი კონცენტრაცია აზიანებს კბილის მინანქარს და ხელს უწყობს მომატებულ გრძნობელობას. ამ მხრივ განსაკუთრებით საზიანოა ლიმონის, ლაიმის და გრეიპფრუტის გაზიანი სასმელები, რადგან მათ შემადგენლობაში ლიმონმჟავაა, რაც დამატებითი ზიანის მომტანია კბილებისთვის. ამიტომ ჩვენი რეკომენდაციაა ტკბილი გაზიანი სასმელები გამონაკლის შემთხვევაში მიიღოთ და მისი მირთმევისას საწრუპი გამოიყენოთ, რადგან ასე სასმელი თითქმის არ ეხება კბილებს. წინააღმდეგ შემთხვევაში გამოივლეთ წყალი სასმელის დალევისთანავე. გაზიანი სასმელის შემადგენლობის ჩამონათვალში ხშირად შეგხვდებათ კოფეინი. ეს ის კომპონენტია, რომელიც ადამიანის ტონუსის ამაღლებას უწყობს ხელს. ხშირად ასეთი სასმელი გვეხმარება ძალების აღდგენაში. თუმცა აღნიშნული სასმელი ძალიან უყვართ ბავშვებსაც. სწორედ ამიტომ ჩვენ დავინტერესდით, არის თუ არა საშიში კოფეინის შემცველი გამაგრილებელი სასმელის მიღება ბავშვებისთვის. რაც შეეხება კოფეინის შემცველი სასმელების მიღება, დიდი რაოდენობით არ უნდა მიიღოს ბავშვმა. ის შეიძლება რაღაც გარკვეულ დაუშვათ კვირაში ერთხელ 150-200 მილილიტრი მიიღოს დღის განმავლობაში, კვირაში ორჯერ, როგორც არა ისე რომ ყოველდღიურად მოიხმარდეს. რამე თუ როგორც მოგეხსენებათ, კოფეინი არის ცენტრალური ნერვული სისტემის აღმზნებელი, ჭარბი რაოდენობით მიღებამ შეიძლება გამოიწვიოს უძილობა, ზოგ შემთხვევაში სხვადასხვანაირო ფსიქიატრიული დარღვევები და აქედან გამომდინარე ესეთი რეკომენდაციას ჩვენ პედიატრები, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ბავშვებს ჩვენ გაზირებული მინერალური, მათ შორის კოფეინის დიდი რაოდენობით შემცველი სასმელები და განსაკუთრებით ენერგეტიკული სასმელები რეკომენდაციას ჩვენ არ ვაძლევთ. დასკვნა ასეთია: პასტერიზებული წვენები ტკბილ გაზიან სასმელთან შედარებით უსაფრთხოა. თუმცა არც ხილის წვენების შეუზღუდავად მირთმევაა რეკომენდებული, რადგან მაღალი ხარისხის ნატურალური ხილის წვენიც ბევრ შაქარს შეიცავს და დღის განმავლობაში არ უნდა მიიღოთ 1 ჩიქაზე, ანუ 200 მილilitrზე მეტი ეს პროდუქტი. უმჯობესია არჩევანი ბოსტნეულის წვენებზე გააკეთოთ და ამ მხრივ საუკეთესო ტომატის წვენია. რაც შეეხება ტკბილ გაზიან სასმელებს, მათი მირთმევა საერთოდ არ არის რეკომენდებული. თუმცა გამონაკლისის შემთხვევაში არჩევანი გააკეთეთ ისეთ პროდუქტზე, რომლის შემადგენლობაში უფრო ნაკლები ნახშირწყლები, ანუ ნაკლები შაქარია. და ბოლოს, გახსოვდეთ, სოფლიოში ზედმეტი კალორიებისა და შაქრის მიღების შედეგად გამოწვეული სიმსუქნით უამრავი ადამიანი არის დაავადებული. ამ მხრივ მექსიკა ერთ-ერთი ლიდერი სახელმწიფოა, რის გამოც ხელისუფლებამ ტკბილ გაზიან სასმელებზე აქციზის მაღალი გადასახადი დააწესა, რამაც პროდუქცია გააძვირა და ის არ არის მარტივად ხელმისაწვდომი. შეზღუდვები მოქმედებს საფრანგეთშიც, სადაც სტრაფიკოების ობიექტებს ეკრძალებათ აქციის ფარგლებში ტკბილი გაზიანი სასმელის უფასოდ გაცემა. ტკბილ გაზიან სასმელებზე შეზღუდვები დააწესა ამერიკის შეერთებულმა შტატებმაც. ამერიკის მთავრობა ზრუნავს თავის ახალგაზრდობაზე და ეს დასტურდება იმით, რომ არსებობს რეგულაცია, რომელიც გრძალავს მაღალკალორიული გაზიანი სასმელების გაყიდვას სკოლებში. ჩვენს ქვეყანაში მსგავსი ტიპის შეზღუდვები არ არსებობს და ადამიანებს აქვთ თავისუფალი არჩევანი. თითოეულ ჩვენთაგან შეუძლია ნებისმიერ ადგილზე საკმაოდ იაფად შეიძინოს ტკბილი გაზიანი სასმელი. თუმცა მეცნიერების რეკომენდაციაა, რომ ეს არჩევანი ჩვენი ჯანმრთელობის სასარგებლოდ გავაკეთოთ და არ მივიღოთ აღნიშნული სასმელები ხშირად. ასევე შევზღუდოთ სხვადასხვა ხილის წვენების დიდი რაოდენობით მირთმევაც და წყურვილის შემთხვევაში უბრალოდ მივირთვათ წყალი. მე მომავალ გადაცემამდე გემშვიდობებით, სადაც სხვა პროდუქტებსა და ნივთებზე მოგაწვდით საიმედო რეკომენდაციას.